გავბრაზდი საკუთარ თავზე და გადავწყვიტე ჩავიტარო პროფილაქტიკური კვლევები. გავბრაზდი იმიტომ, რომ რამდენიმე თვეა თავს ვგრძნობ საკმაოდ სუსტად, დილით ვიღვიძებ დაღლილი, არაფრის ენერგია არ მაქვს. გასაგებია, რომ ეს შეიძლება იყოს გადაღლილობის ბრალი, მაგრამ შესაძლოა რაღაც ხდებოდეს ისეთი, რაც ჯანმრთელობის მიმართ სერიოზულ ყურადღებას საჭიროებს. მსგავსი დაუდევრობა საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ მხოლოდ ჩემი დამახასიათებელი თვისება არ არის, სამწუხაროდ ძალიან ბევრ ქალს ახასიათებს. მოკლედ დღეს წავალ, ჩავიტარებ კვლევებს და დიდი იმედი მაქვს, თირკმლის ამოჭრა და გაყიდვა არ დამჭირდება იმისთვის, რომ დანარჩენი ორგანოების ჯანმრთელობა უზრუნველყო. ძალიან ბევრი ჩვენგანი, როდესაც ამბობს, რომ საკუთარ ჯანმრთელობას დიდად ყურადღებას არ აქცევს და არ სცალია ამისთვის ვერ იცლის, რაღაცნაირად ამაყობს კიდეც ამ მსხვერპლშეწირვით და ამბობს, რომ ნუ ოჯახს სჭირდება იმდენი რესურსი, რომ აღარ რჩება თანხა საკუთარი ჯანმრთელობისთვის და ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, რადგან ეს ჩვენი მსხვერპლად შეწირვა არავისაც არ სჭირდება, მათ შორის არც ჩვენ შვილებს და ის რაღაც მცირედი თანხა, რომელსაც ჩვენ ჯანმრთელობისთვის გადავდებთ, შესაძლოა იმაზე მნიშვნელოვანი და ღირებული იყოს, ვიდრე ძალიან ბევრ რამეში ფულის დახარჯვა.